2011 და 12 წლებში ავჭალის ვაჟთა კოლონიაში დადიოდნენ მორაგბეები ლექსო გუგავა და ნონო ანდღულაძე და ორჯიშებდნენ პატიმრებს რაგში. მაგათ მეგობარს გიორგი დუჩიძეს გაუჩნდა იდეა, რომ გადაგვეღო ფილმი იმ ამბებზე და იმ შთაბეჭდილებებზე, რასაც ლექსო და ნონო ყვებოდნენ, იმიტომ რომ გვეჩვენებინა სხვებისთვისაც რა ხდება შიგნით და როგორ არის მოწყობილი სისტემა შიგნიდან. პატიმრებში უკვე დიდი ხანია, რაც საქართველოში ესეა, კრიმინალური მენტალიტეტით იმართება ციხე შიგნიდან ადმინისტრაციასთან შეთანხმებით. ეს დიდი ხნის წინ დაიწყო საბჭოთა კავშირის დროს, იმიტომ რომ როდესაც ბევრი პატიმარი იყო, ვერ უმკლავდებოდა ადმინისტრაცია და შეიმუშავეს ეს სისტემა. ეს სისტემა მერე ჩვენს მენტალობაში დარჩა. და ჩემი ფილმი არის აი ამ კონფლიქტზე, რომელიც იბადება აი ამ გურდულ მენტალიტეტსა და რაგს შორის, იმიტომ რომ რაგს თავის სამყარო აქვს, თავის შინაარსი აქვს, რომელიც ღირსებაზე დგას, რომელიც თანასწორობაზე დგას და პირდაპირ კონფლიქტში შედის იმ იერარქიასთან, რომელიც აქვს გურდულ მენტალიტეტს. ფილმის სიუჟეტი არასოცნობ ვაჟთა კოლონიაში ვითარდება, სადაც იწყება რაგბის ვარჯიშები და ფილმი არის იმაზე, როგორ იცვლებიან ბიჭები, როგორც ფიზიკურად, ასევე მენტალურად, რაგბის დახმარებით. სათაური უარყოფითი რიცხვები გავს ჩემ გმირებს, რომლებიც არიან საზოგადოებისგან გარიყულები, თითქოს ნულს ქვევით არიან და მიკერებული აქვთ ეს იარლიყი უარყოფითის. ჩემი თავარი სურვილი იყო, რომ ფილმი ყოფილიყო გულწრფელი. თვითონ სტილისტურადაც შევეცადეთ, რომ ესეთი ყოფილიყო, არ ყოფილიყო ზედმეტად გადაპრანჭული კადრები და მე მიყვარს ეგეთი ფილმები, რომლის ყურებისასაც რეჟისორი არ მახსენდება და ბოლოს მახსენდება, როდესაც ფილმი მორჩება და შევეცადე, რომ ჩემი ფილმს ეგეთი ყოფილიყო.